დაგვცინეს ზაქარია ენდელაძემ პირდაპირ დაგვცინა სასაცილოთ აგვიგდო რომ თქვენ არავინ არ ხართ ჩვენთვის და მე რაც გავაკეთე იმაზეც კმაყოფილი იყავითო. ღამე 11 საათი იყო თუ 11-ის ნახევარი დაახლოებით ეს და უბრალოდ სასწრაფო სიტუაციით შემოირბინა ამ ქალბატონმა და ექსტრემალური მდგომარეობა გამომდინარე სიტყვიერად ზეპირი სიტყვიერად გვითხრა და გაგვიმარტა რომ ეს დოკუმენტი არის იმის საფუძველი რომ უნდა გაკეთდეს აქ მთლიანად 500 მეტრამდე ბეტონის გზა ფაქტობრივად არ განახა რაზე გვაწერინებდა ხელს უბრალოდ ჩამოწერა სია და უצყისი შაბლონურად იყო წერდით სახელ და გვარ ჩვენსაც და პირად ნომერს და ვაწერდით ხელს ამაზე ყველა დამეთანხმება ხო და ამის შემდეგ ჩვენ ახლა მოლოდინში რომ დაიგება ჩვენი უბანი მთლიანად მოწესრიგდება და მოპირკეთდება გამოვიდა ეს რომ დაგვიგეს 60 მეტრი ბეტონიქს და ორი ოჯახისთვის დანარჩენი მთელ სიგრძეზე 15 ოჯახამდე ცხოვრობთ, ხომ? და დაგტოვეს ჰაერში. ჩვენთვის ბუნდოვანია, არავის არაფერი არ აუხსნია. არც ის აუხსნია, რატომ არ გააკეთეს და არც ის აუხსნია, რატომ შეწყვიტეს 60 მეტრზე. მოვითხოვთ, რომ ეს გზა ჩვეულებრივად გაგრძელდეს ბოლომდე, როგორც იყო შეპირებული და როგორც იყო ნათქვამი. სოფელში 1 მეტრი სხვაგან არ დაგებულა. ჩვენ კი ბატონო დაგებულიყო სოფლის შემოსასვლელში არაფერს არ ვიტყოდით. ან სოფლის ცენტრიდან დაწყებულიყო, რატო სოფლის ბოლოდან? სასწრაფოს როგორ უნდა მიაწვეს ადამიანი, რომ გამოიყვანოს იმ არხიდან და გაატრიოს. რამდენი მაგისტანა მანქანა ჩავარდილა იქ ორმოში, ამოგვიყვანია, გაგვიყვანია გზაზე. აზრზე არა ვარ, აზრზე მოვაწერე და ახლა ფიქრობ, რაზე მოვაწერე? სიბნელე იყო და ზაჟიგალკით მონათებული თუ რაც ხარ რაღაც ასეთი ფარანით იქ მოვაწერეთ ხელი. ლამპიონებიც გვინდაო, ჩემი წინადადებაო. არ გვინდა ლამპიონები, მარტო გზა დაგვიგეთ, ყო, აი ეს შევთავაზეთ ჩვენ. აგერ შუა გზამდე მოგვიდანაც შეხვდა. რა არის ეს სასაცილო? აი სასაცილო, ცენტრალური გზიდან რო წამოეყვანა და ვიტყოდით რომ აი ცენტრალური გზიდან და აქამდე ეყოთ ბიუჯეტი. ეს შუა მონაკვეთი რას ნიშნავს?